დიახ, ჩვენ ვითხოვთ სანქცირებას ბიძინა ივანიშვილისას, უჩა მამაცაშვილისას, ლილუაშვილის და მისი გარემოცვისას და არა ჩვენი ქვეყნის სანქცირებას და მე მინდა ერთი ახალი ინფორმაცია მოგაწოდოთ და საგამოძიებო მოქმედებები რომ დაიწყოს ძალიან სწრაფად. ყულევში აი ამ წუთას ერთი კვირის წინ შემოსული 600 რუსული ვაგონია, სანქცირებული მაზუთით დატვირთული. როგორც ჩანს, სანქციების დარღვევის აშკარა გზა არსებობს და იმედი მაქვს, რომ ეს დაემატება ივანიშვილის კრიმინალურ საქმიანობას. გავიგე, რომ ქართულმა ოცნებამ გაზარდა სახელმწიფო დაფინანსება ყულევის ნავთობგადამამუშავებელი ქარხნისთვის, რომელმაც როიტერის ცნობით რუსული ნავთობის პირველი პარტია გასული წლის ოქტომბერში მიიღო. ეს ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა თავად დაკავშირებულია ვლადიმირ ალექსეევთან, რუსეთის გრუს უფროსის პირველ მოადგილესთან. 35000 ტონაზეა საუბარი, მესაკუთრე არის გაზპრომ ნეფტი, დაიტვირთა მახაჩკალაში, დაღესტანი აზერბაიჯანის გავლით. შემოვიდა საქართველოს ტერიტორიაზე და ეს გადაზიდვა განახორციელა კომპანია მადოქსმა. ტვირთის წარმოშობის სერტიფიკატი არის გაყალბებული და ნათქვამია რომ თითქოს რუსთავ ოილი არის ესეთი, თურმე იქ მოიპოვეს თუ ასე გადაამუშავეს ეს მაზუთი არა და ლიცენზია ამ რუსთავ ოილს მხოლოდ და მხოლოდ ბიტუმის გადამუშავებაზეა, მაგრამ ეგეთი ლიცენზია არ არსებობს, მაგრამ უწვლიან საქართველოში სერტიფიკატს, რომ შემდეგ ეს სანქცირებული რუსული ტვირთი მოხდეს ევროკავშირის ქვეყნებში და სხვათა შორის ეს ბიზნესმენი რომელიც ამას აკეთებს არის რუსი ბიზნესმენი ბატონი გოგელია და ამასთან დაკავშირებით კიდე სრული დოკუმენტაციები მაქვს საჯარო რეესტრებით მიმოსულით დაღესტანი აზერბაიჯანი როგორ გამოიარა ამ ტვირთმა როგორ დგას ყულევში როგორ არის სანქცირებული ყველა დოკუმენტაცია არსებობს შემიძლია მოგაწოდოთ